ჩოლებრი პროცედურები ტარდება საგამოძიებო მოქმედება არაფერი განსაკუთრებული დღეს არ მოხდა თვითონ წაუყენეთ არა და სავარაუდოდ როდეს წაუყენებთ ხვალ და როგორ არიან თვითონ ბრალდებულები არ მინახავს დღეს მაგრამ იმედია ნორმალურად საქმესთან დაკავშირებით იკითხება შემხებულობაში ყოფი პირები საქმესთან შემხებულობაში სავარაუდოდ ბრალი ხوار დაუმძიმდება და ხوار დაემატება ვერ გეტყვით ну арминахია და დააკავშირდა უბრალოდ შევიდნენ და ხო გავარკვიე. ოჯახის წევრია მეც კი გასულს უნდა დაერეგა. ჩემი მეგობრის კლასელია. არაფერი. აბსოლუტურად არაფერი. არ ვიცი, არ ვიცი არაფერი. აი რომ შევალ გავარკვიე და გამო. ორი ადვოკატი იცოდა მის ინტერესებს. თქვენ ძმასთან ერთად აი. არა ოჯახის ოჯახ თუ უბრალოდ მოსანახულებლად მომწამ. არა მე შევდივარ უდავ ნახო და მე როგორ გაგზელდება აიც. კარგი. ოი ხარის ადვოკატი მის. ახობელი შემი შვილის კლასელია. ხო. ჩემ ოჯახში გაზრდილი.